ოცდაათიანი წლებიდან ძალიან გამკაცრდა ხელისუფლების პოლიტიკა. ჯერ მანამდეც არ აკლდათ მწერლებს შეზღუდვა, დევნა, შევიწროვება, გადასახლება, მაგრამ ოცდაათიანი წლებიდან ეს ყველაფერი უკვე ტოტალური გახდა. აიკრძალა კერძო გამომცემლობა, კერძო რედაქცია და პავლე ინგოროყოს სრულიად ჩამოაშორეს ამ საქმეს. გარდა ამისა, აიკრძალა ბუნებრივი გრძნობების გამოხატვა. თემატიკა ძალიან შემოიზღუდა. უნდა ყოფილიყო მარტო რევოლუციური რომანტიკა, სოციალისტური აღმშენებლობა და კომუნიზმის აღაშღაჟებული მწვერვალები. რაც შეეხებოდა პირად გრძნობებს, სიყვარულს, სევდას, დარდს, იმედს, ეს ყველაფერი უნდა შეცვლილიყო, გადასხვაფერებულიყო, გამქრალიყო, იმედი უნდა გქონოდა მარტო მომავლისა, მომავალი კომუნისტური საზოგადოებისა. და მწერლობამ ძალიან მკაცრად იგრძნო ეს მარწუხები. გრიგოლ რობაქიძემ გაასწრო აქედან და დასავლეთში გერმანიაში მოახერხა, რომ დაეხატა ბოლშევიკური რეჟიმი მთელი თავისი არსით და საზარლობით, მაგრამ აქ ეს ყოვლა წარმოუდგენელი იყო. სტილური თავისებურებაც კი ითვლებოდა დანაშაულად. სტილი უნდა ყოფილიყო ერთი. შენი გემოვნების უფლება არ ჰქონდა, გემოვნებაც იყო ერთი. ყველაფერი უნდა ყოფილიყო ერთიანი და ერთ თარგზე მოჭრილი. და ამიტომაც მოხდა, რომ ვასილ ბარნოვის ნაწერების სწორებაც დაიწყეს, რათა მისი დიდებული სტილისტიკა მოექციათ საბჭოთა მოთხოვნებში. მიხეილ ჯავახიშვილი შეეწირა ამ ყოველივეს. კონსტანტინე გამსახურდია იძულებული გახდა, რომ დაეწერა ბელადი სახოტბო თხზულება, ისევე როგორც გიორგი ლეონიძემ ბავშვობა და ყრმობა მანად ბელაძე, გალაქტიონმა კონიუნქტურული ლექსების მთელი ციკლი გამოაქვეყნა. ის ადამიანები, რომლებიც შეუპოვრად ებრძოდნენ ბოლშევიკურ რეჟიმს, თავიანთი პოეტური სიტყვით, იოსებ გრიშაშვილი იქნებოდა თუ ალექსანდრე აბაშელი თუ სხვანი, უკვე გადავიდნენ სახოტბო ლექსების წერაზე. ერეკლე ტატიშვილი ჩამოშორდა მთლიანად ლიტერატურას და იგი მიიჩნევდა, რომ რაიმეს გამოქვეყნება ეს იყო ძალიან დიდი კომპრომისი და დათმობა ამ საზარელი რეჟიმის წინაშე და თავის მეგობარს კონსტანტინე გამსახურდიას კიდეც საყვედურობდა, რომ ხელი აიღე წერაზეო. კონსტანტინე პასუხობდა, მე რომ არ დავწერო, დავიხრჩობიო და ამის პასუხად ერეკლე ტატიშვილი ამბობდა, ჯობია დაიხრჩო, ვიდრე წერო ის, რასაც ახლა წერო. ასეთი კაციც უნდა იყოს, როგორც ერეკლე ტატიშვილია, აი მინდიასებური კაცი, მაგრამ ცხადია უნდა იყოს ისეთი კაცი, როგორც კონსტანტინე გამსახურდია, რომელიც წავა დათმობებზე და ამ დათმობების ქვეშ მაინც მოახერხებს, რომ შექმნას ნამდვილი ლიტერატურული ღირებულება. აი ამ პირობებში, ამ ძიმე პირობებში ჩნდება ახალგაზრდა კაცი კოტე ხიმშიაშვილი, რომელიც წერს რომანს სტუდენტურ ცხოვრებაზე. ეს იყო ძალიან მოულოდნელი, მაშინ სრულიად ამოვარდნილი იმ დროინდელი რეალობიდან, მაგრამ ახალგაზრდა კაცის ცითამამე მოგეხსენებათ და აქ იყო სწორედ ის განცდები, სწორედ ის გრძნობები, რაც მაშინ იგზალებოდა და იდევნებოდა და ჯონკა ხორნაულში ეს ყველაფერი ძალიან რელიეფურად წარმოჩნდა და გამოჩნდა. მაგრამ მოხდა ისე, რომ ძალიან მალე კოტე ხიმშიაშვილი თავის მეგობრებთან ერთად, მათ შორის იყო გიორგი ძიკვაშვილი, პოეტი, თარგმნელი, ამზადებდნენ შეთქმულებას ახალი რეჟიმის, ამ საზარელი რეჟიმის წინააღმდეგ. ეს მაშინ, როცა დაიწყო გერმანიისა და საბჭოთა კავშირის ომი. აი ასეთ პირობებში ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს, რომ თუ გერმანია შემოვიდოდა საქართველოში, ისინი წარგობოდნენ გერმანელებს არა როგორც რუსეთის სამხრეთ პროვინცია, არამედ
დამოუკიდებელი ქვეყანა, დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომლის დამოუკიდებლობაც 20 წლის წინათ პირველად თურმე აღიარა, ეს იყო გერმანია და მოლაპარაკება ჰქონოდათ თანასწორად გაიცა ეს შეთქმულება და კოტე ხიმშიაშვილი, ისე როგორც გიორგი ძიგვაშვილი დაახვრიტეს ის ადამიანები, რომლებიც ახერხებენ რომ გაიქცნენ ამ შეთქმულების მონაწილენი და გადაიხვეწონ თუშეთში, მათ შორის ადამ მობრიაშვილი, ისიც მწერალი გახდათ და შესანიშნავი პოეტი, ძალიან სევდიან, ძალიან ტკივილიან ლექსებს წერდა, ის უკვე იარაღით ხელში გამოდიოდა ამ საზარელი რეჟიმის წინააღმდეგ და ისიც სიკვდილით ამთავრებს თავის არსებობას. მაშინ არის სწორედ, რომ დაიჭრება ლადო ასათიანის პირველი წიგნი და ლადო ასათიანი, რომელიც ისედაც ავად იყო, ჭლექი ჰქონდა, გადაყო ამ წიგნის დაჭრას. მოტივი რა იყო? რომ ბელადებზე არ არის წიგნში შეტანილი არც ერთი ლექსიო და ასე გაანადგურეს წიგნიც და გაანადგურეს პოეტიც. აი ამ დროს ცოტა შეღავათი იგრძნო მწერლობამ ომის დროს რელიგიური გზნობების გამოჟღავნების საშუალებაც მისცა წითელმა იმპერატორმა სტალინმა, ხალხს ამიტომ ჭირდებოდა მას ეს ყველაფერი, ისტორიისკენ გახედვის უფლებაც, რისი უფლებაც მანამდე არ ჰქონდათ, იკრძალებოდა ისტორია, არავის არ უნდა ქონოდა, არც ერთ ქვეყანას, ყველას ისტორია უნდა ყოფილიყო რუსეთის ისტორია და ამით უნდა დაკმაყოფილებულიყვნენ და აი მისცა საშუალება, რომ დაეწერათ ისტორიაზეც და აი ბუნებრივი გზნობებიც გამოხატულიყო. მაგრამ დამთავრდა თუ არა ომი საბჭოთა კავშირის გამარჯვებით, რუსეთის იმპერიის გამარჯვებით, სტალინმა ამოუჭირა ისევ ძალიან მკაცრად ამოუჭირა აღვირი ამ ყველაფერს და აი მანამდე ომი ახალი დამთავრებულია, როცა ასპარეზზე გამოდის ანა კალანდაძე თავისი შესანიშნავი ლექსებით, თავისი პოეტური განცდებით, ის რაც მანამ იკრძალებოდა, მაგრამ ახლა ნება დართეს ამისა და დიდი პოპულარობაც მოიპოვა და წიგნი უნდა გამოვიდეს მისი პირველი და სწორედ აი ამ დროს ისევ ამოეჭირა ძალიან მარწუხები ლიტერატურას და ანა კალანდაძის წიგნმა გადაინაცვლა 7 წლით, სანამ სტალინი არ გარდაიცვალა, ანას წიგნი აღარ გამოცემულა. მით უმეტეს, რომ იგი გახდა დევნის საგანი. აი მაშინ არის სწორედ ომი ახალი დამთავრებულია, გამოდის ჟდანოვი, რომელიც არის იდეოლოგი ლიტერატურის ხელოვნების და სტალინის მითითებების კვალობაზე, იგი მისდგა ლიტერატურას ძალიან მკაცრად, მისდგა ლენინგრადში გამოცემულ ჟურნალებს, ლენინგრადსა და ზვეზდას და ამოიმიზნა ორი მწერალი, ანა ახმატოვა და მიხაილ ზოშჩენკო და თქვა, რომ ასე წერა არ შეიძლება და საერთოდაც მწერლობამ ძალიან ბევრი გაბედა და აუცილებელია იგი დაუბრუნდეს იმ რელსებს, რასაც მოითხოვს საბჭოთა რეჟიმი, რასაც მოითხოვს კომუნიზმის მშენებლობა და მაშინ ასეთი ნორმა იყო, ასეთი აუცილებლობა, რაც ხდებოდა იმპერიის ცენტრში, ყველა რესპუბლიკაში უნდა განმეორებულიყო და რა კი იქ დასაჯელად გამოიმეტეს, ზვარაკად გამოიმეტეს ორი ადამიანი, ერთი კაცი, ერთი ქალი, ყველა რესპუბლიკაში ასევე უნდა ყოფილიყო და ჩვენთან პეტრე შარიამ, რომელიც იყო იდეოლოგიის დარგში ხელმძღვანელი რესპუბლიკისა, ამოიმიზნა ორი მწერალი, ერთი ანა კალანდაძე, მე როცა ჩხეიძე ამბობდა კიდევაც, რომ შორს აღარ წავიდა და ანა ახმატოვა, ანა კალანდაძის ჩაანაცვლა, იგივე სახელი გაიმეორა და მიხეილ ზოშჩენკოს ნაცვლად გიორგი შატვერაშვილი, ადამიანი, რომელსაც რეპრესიები ისედაც გამოვლილი ჰქონდა, გადასახლებაშიც იყო, შინაპატიმრობაშიც და ახლა კიდევ ერთხელ მოექცა რეპრესიების ქვეშ. აი ამის მერე კიდევ გრძელდება ძალიან მკაცრად ახალი ნორმები, ხელახლა იმ ნორმების, ძველი ნორმების დამკვიდრება, ნამდვილი გავეშებული საბჭოური მოთხოვნების დამკვიდრება და ნიკოლაი ტიხონოვი გამოდის მოხსენებით, ეს უკვე 1957 წელია, სადაც ძალიან მკაცრად აკრიტიკებს ქართველ პროზაიკოსებს. თქვა, რომ პოეტები წერენ ისე როგორც უნდა წერონ, მაგრამ აი პროზაიკოსებმა ძალიან გადაუხვიეს ბუნებრივ გზას საბჭოთა ლიტერატურის განვითარებისა და სამი მწერალი გამოარჩია, რომელთაც დაწერეს ისტორიაზე წერა თუ ნებადართული იყო ცოტა ხნის წინათ, ახლა კვლავ აიკრძალა და ეს სამი მწერალი აღმოჩნდა, კონსტანტინე გამსახურდია, ლევან გოთუა და ოთარ ჩხეიძე, მაშინ სრულიად ახალგაზრდა მწერალი, რომლის არც ერთი სტრიქონიც არ იყო თარგმნილი რუსულად, განსხვავებით ლევან გოთუასი და კონსტანტინე გამსახურდიასი, მაგრამ ეტყობა აქედან მიაწოდეს დამსმენდებმა შესაფერისი მასალები და ტიხონოვმა არა მარტო მისი ისტორიული მოთხრობა გააკრიტიკა, არამედ თანამედროვე თემაზე შექმნილი მოთხრობა
რომელზეც თქვა, რომ ეს ნოველა ეძღვნება ომს, რომელსაც თვითონ უწოდებდნენ დიდ სამამულო ომს და ეს იყო მეორე მსოფლიო ომი და გერმანელი ოფიცერი კარგად არის გამოყვანილიო. ეს უკვე დანაშაული იყო, ძალიან კაცი იდეოლოგიური დანაშაული, ის ოთარ ჩხეიძეს ორ მხრივ დაძდეს ბრალი. არასწორად აშუქებს ისტორიას, არასწორად აშუქებს თანამედროვეობას და მაშინდელი ეპოქა რომ წარმოვიდგინოთ. ძალიან ხელშესახებად გამოჩნდება, აი სწორედ როცა ეს მოხსენება ტიხონოვისა იბეჭდება გაზეთებში რუსულად, ქართულად, მაშინ იყო ასეთი მწერალი ბორის ჩხეიძე, საბჭოთა მწერალი, წერდა სწორედ იმ მოთხოვნების კვალობაზე, რასაც ითხოვდა საბჭოთა რეჟიმი, საკმაოდ პოპულარული, მაგრამ ძალიან დაფრთხა თავისი გვარი რო გაიგო და გაზეთში გამოაქვეყნა ასეთი განცხადება, რომ ნიკოლაი ტიხონოვის მიერ გაკრიტიკებული ოთარ ჩხეიძის მოთხრობები მე არ მეკუთვნის. ეს ბორის ჩხეიძე იყო, ოთარ ჩხეიძის მოთხრობები მას როგორ ეკუთვნოდა, მაგრამ წარმოედგინათ როგორი ტერორია ქვეყანაში, რომ ფიქრობს, რომ დამიჭირონ, მე ეხლა ამტკიცე, რომ ოთარ ჩხეიძე არ ახარ და წინასწარვე გამოაქვეყნა ცნობა. აი ეს ცნობა უკვე ძალიან კარგად მეტყოლებს მაშინდელ რეალობაზე, მაშინდელ სინამდვილეზე. და კიდევ ერთი რამ, როგორ ითარგმნებოდა რუსულად თხზულებები, აი თუნდაც ქართველ მწერალთა თხზულებები. ერთი მხრივ მკაცრად აკრიტიკებდნენ იგივე ოთარ ჩხეიძეს, რომელიც ახალი გამოსულია ასპარეზზე და იყო მეორე ხერხი, უნდათ გადაბირებაც, ახალგაზრდა მწერლები იყვნენ თუ ხანში შეცვლილი მწერლები და სთავაზობდნენ ხოლმე გარკვეულ პრივილეგიებსაც დრო და დრო იქნებ ამითი მოეხიბლათ და უნდა გამოსულიყო კრებული ქართველი მწერლებისა. და ამ კრებულში შეიტანეს ოთარ ჩხეიძის მოთხრობაც, ერთ-ერთი მოთხრობა, შემოზამთრება და ოთარ ჩხეიძე ითხოვა, რომ შეიძლება ნახავ როგორ ითარგმნა, რუსულად ფიქრობდა, რომ სტილურად რანაირად გადავიდა, იმიტომ რომ ოთარ ჩხეიძეს აკრიტიკებდნენ სტილური თავისებურების გამოც, იმიტომ რომ სტილური, როგორც გითხარი, სტილური თავისებურება ეს უკვე დანაშაული და ერესი იყო და აინტერესებდა, რომ როგორ ითარგმნა. და რანაირად ხდებოდა ამ თარგმანში ძალიან კარგად აისახა მაშინდელი ეპოქა და საერთოდ საბჭოთა რეჟიმი და ტოტალიტარული რეჟიმის დამოკიდებულება მწერლობისა და მწერლების მიმართ. ნოველა შემოზამთრება არის აგებული განწყობილებებზე. მაშინ ოთარ ჩხეიძეს მიაჩნდა, ახალგაზრდა კაცი იყო, რომ თუ დახატავდა სოფელი როგორ ინგრევა და გლოვას თუ გამოხატავდა სოფლის მიმართ, სოფელში მკვეთრად ჩანდა ის რბევა, რაც საერთოდ ქვეყანაში ხდებოდა, იმიტომ რომ აღარ დაუტოვეს მიწა, საკუთრება, კერძო საკუთრება თუ არ დაგიტოვეს, ახლა მიწაზე ძალიან კარგად ჩანდა ეს ყველაფერი, რომ მიწაც რომ შეგატოვებიან ხელში და გლოვით გამოეხატა მაშინდელი რეალობა. და მე ხანი რო გადის, მე უკვე მიხვდა იგი, რომ სხვადასხვა აღშელებოდა თუ პირდაპირ არ შეეხლებოდა ამ საზარელ რეჟიმს, როგორც სატირიკოს. აი მაშინ ამ სევდიანი მოთხრობებით, ტკივილნარევი მოთხრობებით, რაც მაშინ იდევნებოდა. და აი ეს ასეთი მოთხრობა სწორედ დაწერილი განწყობილებებზე აგებული ფრანგულის მასწავლებელი სოფელში, რომელიც გადის პენსიაში, რომელიც თავს გზნობს მიტოვებულად, მარტოსულად, მარტოობა არ შეიძლებოდა, მარტოობაც იკრძალებოდა, როგორ თუ მას სად არის კოლმეურნეობა, მას სად არის კოლექტივი, როგორ არ არიან პატრონები და აი მასწავლებელი მარტოსული და მოწაფეები გადაწყვეტენ, რომ გაუთმონ გული, მივლენ მასთან და ეტყვია, რომ აი ფრანგულის სწავლა ხელახლა გვინდა და იქნებ დაგვეხმარო თამაშიო და მასწავლებელს ეს ძალიან უხარია და უბრუნდება სიცოცხლეს ცხოვრებას. აი ეს არის ამ მოთხრობის შინაარსი. როგორ ითარგმნა უსტურად ეს მოთხრობა. რა თქმა უნდა, მასწავლებელი არის არა ფრანგულის, არამედ რუსულის, არის კაცი და არა ქალი. მოქმედება ხდება 1905 წელს. მასწავლებელს აქვს შექმნილი იათექვიშა ორგანიზაცია, ბოლშევიკური ორგანიზაცია, გაუგებენ ჟანდარმები, დაესხმიან თავს, ატყდება სროლა და ამ სროლაში დაიჭრება მასწავლებელი.
მოწაფეები აიტაცებენ ხელში და ამბობენ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, მაინც ჩვენი არის მომავალი. და ოცა ჩხეიძემ ეს რო წაიკითხა ეს თარგმანი რუსულად, გადაშალა თავის გვარსახელი და წამოვიდა და გამოეკიდა კონსტანტინე ლორთქიფანიძე, სოციალისტური რეალიზმის დამცველი და უთხრა, რომ მე დამიჯერეო, ჩვენი მოთხრობები სულ ასე ითარგმნება, მთავარია რუსულად ითარგმნოს და ყველამ გაიგოს, რომ შენი მოთხრობა ითარგმნა რუსულად, მაგრამ ოცა ჩხეიძე ამას არ დათანხმდა, ვისაც უნდა ასე თარგმნოს თავისი მოთხრობები, თავისი თხზულებები, მე ამის მომხრე არა ვარო და მართლაც მისი მოთხრობებისა და რომანების თარგმანები მანამდე არ გამოსულა რუსულად, ვიდრე აი ეს დამოკიდებულება არ შეიცვალა და მკვეთრად არ შეიცვალა უკვე 60-იანი წლებიდან, ასეთი დამოკიდებულება უკვე აღარ იყო და უკვე ითარგმნებოდა ისე, ესა თუ ის მწერალი, მეტნაკლებად, როგორც წერდნენ ყოველ შემთხვევაში, ასე გადაგვარებულად მაინც არა. დიქტატორულ ხელისუფლებას ორი მეთოდი აქვს მწერლობის წინააღმდეგ. ერთი რეპრესიები, მეორე თაფლა კვერები, მოფერება, პრივილეგიების შექმნა. და როგორც ჩანს, ეს მეორე უფრო ამართლებს ვიდრე პირველი, ის ადამიანები, რომლებიც უძლებენ რეპრესიებს, ადვილად ვეღარ უძლებენ პრივილეგიებს, კეთილდღეობას. აი ეს მეთოდი იყო სწორედ, რომ აამოქმედეს 50-იან წლებში. გადაწყვიტეს, რომ დახატულიყო საკოლმეურნეო ცხოვრება, როგორც სოფლის მეურნეობის ძალიან დიდი წარმატება და ქვეყნის ეკონომიკისთვის ერთ-ერთი ბურჯი. თავის დროზე მიხეილ ჯავახიშვილმა დამპატიჟეში გამოხატა საკოლმეურნეო მოძრაობა, რომ იწყებოდა და კოლექტივიზაცია, დანაშაულებრივი არსი და საზარელი არსი ამ ყოველივესი და ეს ძალიან არაპატიეს და მკაცრად მოეკითხა ამის გამო. და აი ეხლა უნდათ რომ უკან რო წავიდა და მართლა გამართლდა, რასაც მიხეილ ჯავახიშვილი ვარა უნდოდა და ხედავდა, უნდათ რომ თვითონ სხვაგვარად არის ყველაფერი და რამხელა წარმატებას მიაღწია კოლექტივმა და კოლმეურნეობამ. დაიბარეს ორი მწერალი, კანდი ჩარკვიანია, მაშინ უმაღლესი ხელისუფალი, კონსტანტინე გამსახურდია და ოთარ ჩხეიძე და შესთავაზა, რომ დაწერილიყო საკოლმეურნეო ცხოვრებაზე რომანი, განმადიდებელი რომანი. და ასე დაიწერა კონსტანტინე გამსახურდიას ვაზის ყვავილობა. ეს კონსტანტინე გამსახურდია იყო სწორედ ამ აიდის დამბრუნების ადამიანი, რომელიც არ შეუდრკა რეპრესიებს, იყო შეხლილი საბჭოთა რეჟიმს თავისი რომანები, თავისი სტილური თავისებურებით, მაგრამ სცადეს თუ არა მის მიმართ ეს მეორე მეთოდი, მის მიმართ გამოყენება პრივილეგიების შექმნისა, აქ უკვე მოტეხეს იგი და ის რომანი ვაზის ყვავილობა აღარ არის კონსტანტინე გამსახურდიას ნიჭის და ძალის შესაფერისი. ოთარ ჩხეიძეც არის დაბარებული კანდი ჩარკვიანთან, რომელიც პირადად ელაპარაკა მას, რომ ყველანაირად უჯობდა თუ დაწერდა იმ ყაიდის რომანს, როგორც ხელისუფლებას უნდოდა. უთხრა, რომ ეს რომანი გაგრძელებით დაიბეჭდებოდა კომუნისტის ფურცლებზე, გამოქვეყნდებოდა მაშინვე, ითარგმნებოდა რუსულად და საბჭოთა კავშირის ყველა ენაზე, მიიღებდა უმაღლეს ჰონორარს და მიიღებდა სტალინურ პრემიას. რა თქმა უნდა, თავისით ამის თქმას კანდი ჩარკვიანი ვერ გაბედავდა, თუ შეთანხმებული არ იქნებოდა სტალინთან. სრული კეთილდღეობა გადაუშალა და შესთავაზა, რომ დაეწერა რომანი და თან უთხრა, რომ ჩემი თხოვნაა რომანი დაიწყო, როგორ არის აყვავებული ბაღ ვენახი და მე უკვე აღარ გადაუხვევ ამ რელსებიდანო. ოთარ ჩხეიძე დათანხმდა, უთხრა, რომ დაწერდა, სწორედ ასე დაიწყებდა, ამ სურათით დაიწყებდა, მიდის ადამიანი გზად და ხედავს, როგორ არის ბაღ ვენახები აყვავებული და მართლაც, როცა იწერება მისი ჯებირი, ამ სურათით იწყება. ოღონდ არის ერთი რამ. ხეხილს შესევია ჭიაღუა, რომელიც ხრავს მთლიანად ხრავს, ანადგურებს და მოჩვენებითია და გარეგნული ის წარმატებები, საკოლმეო წარმატება და სინამდვილეში ყველაფერი მიექანება. უკან მთელი რომანი ამას ეძღვნებოდა, როგორც სიმბოლო, გარეგნული სიმბოლო, გარეგნული ძიძილ პიპილებისა და შინაგანი
ტობისა და განადგურებისა, აი ასევე ხდება სოფლად ყველაფერი და ასევე ხდება თელ ქვეყანაში. ის რაც დაავალა ხელისუფლება, საპირისპირო დაწერა და ეს ხდება ჯერ კიდევ სტალინის სიცოცხლეში. მაშინ სიმონ ჩიქოვანმა უსაყვედურა კიდეც ოთარ ჩხეიძეს, სიმონ ჩიქოვანი ძალიან დიდ პატივს სცემდა ოთარ ჩხეიძეს, ყველანაირად ხელს უწყობდა მას და უთხრა რომ გადარეულია კანდიდ ჩარკვიანიო, მე რა ვთხოვე და ეს რა დაწერაო და ოთარ ჩხეიძე ვითომ გულობსტურად უპასუხა, რა ვიცი, მთხოვაო რომ დამეწყო აყვავებული ბაღვენახითო და ხო აყვავებული ბაღვენახით იწყებაო. აი ამის მერე მან გადაწყვიტა რომ კიდევ უფრო გაემკვეთრებინა ფერები. ეს რა დროა უკვე სტალინი მოწამლეს, გავწერდა ხმა რომ გარდაიცვალა, მაგრამ დღეს გადასახედიდან უკვე თავისუფლად შეიძლება ამაზე ლაპარაკი რომ იგი მოწამლულია, იგი გაისტუმრეს ამ ქვეყნიდან, არის არეულობა ქვეყანაში, არის ძალიან დიდი საბრძოლები ხელისუფლების ხელში ჩასაგდება და აი ოთარ ჩხეიძემ ამით ისარგებლა და იქ ქვეყნდება მისი რომანი ბურუსი. ბურუსი უკვე არის სატირული თხზულება. ის ხაზი აღადგინა, რასაც მიხვებოდა თავის დროზე მიხეილ ჯავახიშვილი. როცა გავიდა წლები და ოთარ ჩხეიძეს კითხეს რომ როგორ გაბედე, როცა მიხეილ ჯავახიშვილის მოკვლის მერე აი ამ ხაზის აღდგენა, სატირული რომანის დაწერა, ნუ თუ არ შეგეშინდა რომ აი როცა ხედავდი რა შეიძლება დაემართოს მწერალს, მიხეილ ჯავახიშვილი ჯერ ვერც კი წარმოედგინა და ჯერ კიდევ ვერ იფიქრებდა იმას რომ შეიძლება ასე სასტიკად მოქცეოდნენ და შეიძლება და გაერისკა და თვალწინ ხომ ეს ხდებოდა და როგორ გაბედეო, ოთარ ჩხეიძემ უპასუხა, რომ სწორედ მიხეილ ჯავახიშვილის ტრაგიკულმა აღსასრულმა მიდიც გააკეთა და ეს ასეც არის, როცა ასეთი ამბები ხდება, როცა უყურებს შეუპოვრობას, თავგანწირვას, წერლისა თუ ამა თუ ადამიანისა, ეს კი არ გუნავს, უფრო გასალკდევებს, უფრო გაძლიერებს და ოთარ ჩხეიძემაც ამიტომ დაწერა ეს რომანი. რომანი, რომელიც არის აგებული ფსიქოლოგიის ინსტიტუტის ირგვლივ და განწყობის თეორიაზე. მაშინ ძალიან დიდი სახელი მოიპოვა დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორია, დღესაც ძალიან პოპულარულია და უცხოელები ამბობენ, რომ ბევრწილად ჩვენ ვითვალისწინებთ, სწორედ და ვეყდნობით ჩვენი სკოლების, ფსიქოლოგიური სკოლების შექმნისას დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორიასო და ახალი გარდაცვლილია დიმიტრი უზნაძე და გადაწყვიტა ხელისუფლება რომ გაენადგურებინა განწყობის თეორიას და გაენადგურებინა ფსიქოლოგიის ინსტიტუტიც, როგორც იდეალიზმის ბუდე. მათთვის ეს სრულიად მიუღებელი იყო, რაკი მარქსიზმს უპირისპირდებოდა და ქვეყნდება სასტიკი წერილი დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორიის წინააღმდეგ და უზნაძის მოწაფეებმა გადაწყვიტეს, რომ არ შეპუებოდნენ ხელისუფლების ამ შემოტევას. დისკუსიაში ჩაებდნენ, ძალიან მწვავე დისკუსიაში, საჯარო დისკუსიაში. ეს იყო ძალიან დიდი გაბედულება მათი მხრიდან და აი შემოეშველა ოთარ ჩხეიძე და ეს ამბები, დისკუსიის ამბები შემოიტანა როგორც ისტორიული ფონი, საზოგადოებრივი ფონი თავის რომანში და დახატა აი ეს ყოველივე და დახატა საბჭოთა რეჟიმის საწინააღმდეგოდ. ეს იყო ძალიან მოულოდნელი მაშინ, აი სენსაციური ამბავი სიმონ ჩიქოვანმა გამოაქვეყნა მნათობის ფურცლებზე და სიმონ ჩიქოვანისგან ეს იყო ძალიან დიდი გაბედულება, ძალიან დიდი რისკი, მაგრამ ის ამაზე წავიდა, რადგანაც მისთვის თავარი იყო ლიტერატურა და თუ საშუალება ეძლეოდა, ყოველთვის ცდილობდა რომ გზა მიეცა ნამდვილი ქართული ღირებულებებისათვის. ისე მოხდა, რომ მთელი რისხვა ხელისუფლებისა გადმოვიდა ოთარ ჩხეიძეზე და გადარჩა ფსიქოლოგიის ინსტიტუტი დახურვას. წლები რომ გავიდა, ფსიქოლოგები მას მადლიერებით ეუბნეოდნენ კიდევაც, რომ შენ გადაგვარჩინე, თორე დახურული იყო ჩვენი ინსტიტუტიო. ძალიან მკაცრად გამოვიდა ამ რომანის წინააღმდეგ ვასილ ბჟავანაძე, ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი, რომელმაც მოიხსენია შაობნელ მოვლენად და ანტიმარქსისტულ მოვლენად. ეს იყო ძალიან მძიმე განაჩენი მწერლისთვის და უკვე ის დროა, უკვე რყევებია საბჭოთა რეჟიმის ცხოვრებაში და გარკვეული ცვლილებები ხდება, თორემ გაცილებით მძიმედ შეიძლებოდა ეს ყველაფერი დამთავრებულიყო. სასტიკად გააკრიტიკეს ბესარიონის ღემთი, საბჭოთა კრიტიკის ალამდარი, გამოდის ძალიან მძიმე წერილით ამ რომანის წინააღმდეგ, ატულად მდარე, იდეურად მანკიერი ნაწარმოები. სათაური ნახეთ და წარმოიდგინეთ, რა შინაარსისა იქნებოდა და როგორი მკაცრად იქნებოდა ეს რომანი გაქიაქებული.
და აი ამის მერე თითქოს ეგონათ რომ ოთარ ჩხეიძე მოწყდებოდა, შეეგუებოდა აი ამ მწარე რეალობას, მაგრამ მისთვის არსებობდა მხოლოდ სიმართლე. ან სიმართლე, ან არაფერი სიმართლის გარდა და გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ დაეხატა მთელი საბჭოთა რეჟიმი. ეს იყო ძალიან გაბედული ჩანაფიქრი, რომანები, ციკლი, ისე როგორც ბალზაკის რომანები, ისე როგორც ფოლკნერის რომანებია, პერსონაჟები გადადიან ერთი რომანიდან მეორეში, მაგრამ ყველა რომანი არის დამოუკიდებელი და მთლიანობაში იქმნება ერთიანი ეპოპეა და 20-იანი წლებიდან მოკიდებული აი საბჭოთა რეჟიმის დამხობამდე და მოესწრო ოთარ ჩხეიძე პოსტსაბჭოთა ეპოქასაც და ის ეპოქას დახატა და ახალი 100 წლეულის გარიჟრაჟი და აი 50-იან წლებში სწორედ გამოხატავდა ისე როგორც ხედავდა და როგორც ხატავდა და ხანი რომ გავიდა და უთხრეს რომ როგორ ბედავდიო რომ ასე დატაკებოდი საბჭოთა რეჟიმს და მარქსისტულ რეჟიმსო მან თქვა რომ მე ეს არც მეფიქრეო რომ რამეს ვიყავი შეტაკებული უბრალოდ რასაც ხედავდი ისე უნდა დამეხატაო და ბურუსის მერე ქვეყნება მისი რომანი მეჩეთში რომელიც ასევე მკაცრ სატირას წარმოადგენს საბჭოთა ეპოქის მიმართ და როცა დაიბეჭდა მეჩეთში მაშინ უცხოელებში თქვეს ქართველმა ემიგრანტებმა რომ საქართველოსაც გამოუჩნდა თავისი პასტერნაკიო მანამდე პასტერნაკის ექიმი ჟიოვაგო უკვე იყო გამოქვეყნებული მაგრამ ოთარ ჩხეიძე არ გამოდის ქართველი პასტერნაკი იმიტომ რომ ბურუსი კიდევ უფრო ადრეა გამოქვეყნებული გარდა ამისა ექიმი ჟიოვაგო ასე არ არის შეხნილი საბჭოთა რეჟიმს და მარქსისტულ იდეოლოგიას ის რაც ხდება ექიმ ჟივაგოში 20-იან წლებში უკვე გააკეთა ქართულმა ლიტერატურამ. კონსტანტინე გამსახურდია, მიხეილ ჯავახიშვილმა ეს ყველაფერი არის დიონისოს ღიმილში, თვალის მოტაცებაში, ჯაყოს ხიზნებში, გივიშადურში ხელშესახებად გამოხატული ისე რომ ის რაც სიახლე იყო რუსულ მწერლობაში, სიახლე არ გახდათ ქართული მწერლობისთვის და ის რაც გაბედა ოთარ ჩხეიძემ, ეს იყო მთელი კავშირის მასშტაბით სრულიად უჩვეულო მოვლენა. კიდევ ერთხელ გააფრთხილეს მკაცრად სიმონ ჩიქოვანი, კიდევ ერთხელ გააფრთხილეს მკაცრად ოთარ ჩხეიძე და ამის მერე ოთარ ჩხეიძე წერს კიდევ ერთ რომანს თომინი, სადაც აგრძელებს იმავე პათოსს, იმავე მიმართულებას, რასაც მანამდე მიჰყვებოდა და ანა ბეჭდები, ამ რომანი ნათობის ფურცლებზე იბეჭდება და ანა ბეჭდები უკვე ხელთ ჰქონდა უშიშროების კომიტეტს, დაიბარეს ცენტრალურ კომიტეტში ბიუროზე სიმონ ჩიქოვანი და მაშინ ინაური შეფი უშიშროების კომიტეტისა ხელში ატყიარებდა ამ ფურცლებს, იქნევდა და ამბობდა რომ ექიმი ჟივაგო რა არის ამასთან შედარებით, ეს არის დანაშაული პირდაპირ და ამას მოყვა ის რომ აიკრძალა ეს რომანი, აიკრძალა ჟურნალ ნათობის ის ნომერი ჩაიშალა და მოხსნეს სიმონ ჩიქოვანი. ოთარ ჩხეიძეს ყოველთვის გულიწდებოდა, ხანი რომ გავიდა, რომ სიმონ ჩიქოვანი მისი რომანების გამოქვეყნება შეეწირა, მაგრამ სიმონ ჩიქოვანის ეამაყებოდა, თუ რამე ეამაყებოდა ისიც, რომ მან დაბეჭდა ეს ძალიან გაბედული და თავზე ხელახებული რომანები თავის დროზე. გარდა ამისა, ოთარ ჩხეიძე ხანი რომ გავიდა, თანდათანობით ამოავსო აი ეს გამოტოვებული ეპიზოდები ჩვენ ლიტერატურის ცხოვრებაში, ის რაც იყო აკრძალული 1924 წლის ამბებზე, რომანის დაწერა აგვისტოს-სექტემბრის ტრაგედიაზე, ჰეროიზმზე, უბრალოდ ხსენებას კი არ შეიძლება, ქაკუცა ჩოლოყაშვილის ხსენება არ შეიძლება, იმ ტრაგედიის ხსენება არ შეიძლება და ოთარ ჩხეიძე წერს რომანს მორიატი, რომელიც 18 წელი ვერ გამოაქვეყნა. ასევე მან დაწერა რომანი 1956 წლის 9 მარტის ამბებზე და წინასწარვე დადო, მან იცოდა რომ ეს რომანი არ გამოქვეყნებოდა საბჭოთა რეჟიმის პირობებში, მაგრამ ისიც იცოდა რომ ამ მოვლენაზე უნდა დაწერილიყო და დაწერილიყო თვითმხილველის თვალით, იგი იყო მონაწილე აი ამ გამოსვლებისა, თუმცა მისთვის მიუღებელი იყო სტალინის კულტი, მაგრამ მისი მეგობრები მონაწილეობდნენ ამ გამოსვლებში, რომელიც მარტო სტალინის სახელის დასაცავად არ ხდებოდა, ეროვნული გრძნობების გამოხატულებაც იყო და ოთარ ჩხეიძე მოყვა ყველაზე ძიმე უბანზე, აი სწორედ ხიდზე, მუხრანის ხიდზე, სადაც გადმოიარეს ტანკებმა, სადაც ატყდა სროლა და სადაც უამრავი ადამიანი ჩაიხოცა და ოთარ ჩხეიძეს ახსოვდა, როგორ იყო შეღებილი მტკვარი სისხლით და არაფერს არ ვაჭარბებ ამბობდა. მე ძალიან ცოტა მსხვერპლი გამოაცხადეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ასე ცოტა მსხვერპლი მტკვარ სისხლით ვერ შეღებავდა და აი ეს ყველაფერი მან დახატა და
დახატა საბჭოთა რეჟიმი ისე, როგორც ნამდვილში იყო. 24 რომანში გამოხატა მთელი ის ტრაგედია, მთელი საზოგადოებრივი ყოფა, კულტურული და რეალური ყოფა და ლევან სანიკიძემ მითხრა კიდევაც, რომ გავა ხანი და ოთარ ჩხეიძის რომანებს გამოიყენებენ ისევე ისტორიკოსები, როგორც შლიმანმა გამოიყენა ილიადა და მისი მეშვეობით გათხარა წლუა და ამოიტანა სიმართლე მიწიდან.